გუშინ თეკლამ ცეზარი გააკეთა და ისეთი საშინელება გამოვიდა, ლამის გული აგვერია ყველას რო გავსინჯეთ. დედამისს სახლიდან აგდებდა. რა იყო რა გააკეთა ეგეთი? არა რა, ქალს უნდა გივარგოდეს ხელი და უნდა შეგეძლოს რაღაცა ერთი ღერი კერძის გაკეთება რა. ნამდვილად, შენი მაწვნის სუფით საოცრება იყო ბოლოს რო გააკეთე. მთლიანი ქვაბით რო გადააქციე. ახლა დამაკლდა მაგაზე რაღაცა. დედა სად წავიდა კაცო ეს ბავშვი? მაღაზიაში გავაგზავნო თუ ჯარში რა უბედუ. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა. გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა. გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი. თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. ურებაა კაცო. მომედი. დე, ჩემთვის ვიყიდე მარტინის მზეს ვუმზირა და ვერ გამიბრაზდი. რა უნდა გაგიბრაზდე კაცო, დამიყარე მოდი ცოტა აქ. მომეცი. დედა, რა აქვს ეს შიგნით? აი რა მეშმაკის ნიშანი არ იყოს. კი, ეშმაკმა ძალიან ბევრი იფიქრა სად დაესვა თავისი ნიშანი და ბოლოს მზის უმზირის შეყვრაზე შეჯერდა. მაგ ჩვინება რა არის? QR კოდია და იცი აბა დავასკანეროთ ნახოთ რა არის. აუ, რას წამართვი? ჩემთვის ვიყიდე. გათამაშებაო მითხრეს მაღაზიაში. მართლა გათამაშება ქონიათ. მარტინის აპლიკაცია უნდა გადმოწერო. გაიარო მარტივი რეგისტრაცია და მერე QR კოდები დაასკანერო ხოლმე შეკვრის შიგნით. კარგი, ოღონდაც რაღაცა მაიმუნობა იქნება ეგ. რა მაიმუნობა მანქანაა პირველი პრიზი. PlayStation-ი, iPhone 16 ღადაობ? გეუბნები მაიმუნობა იქნება. ინგა რა შვები? არაფერს რა ვიცი. მზის უმძირე რანაირად.